Telecompania Maestros sateliturii antenebis დაყენებასთან დაკავშირებით ამწუხებში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქართული მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრის პრესკონფერენცია მიმდინარეობს. Ჩვენ ახლა შეგვიძლია ჩავთოთ ნათია კაპანაძე პირდაპირ ეთერში ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც ჩვენს შეკითხვებს უპასუხებს. Vicine, sunt studia maestro, sateliturii antene, viste a cadea, viste a obaze, mi-a publicat ați poate de pe mine. Ჩვენს ხელთ არსებული დოკუმენტაციის შესწავლის შემდეგ მიგვაჩნია, რომ შეპესე სტუდია მაესტრო სატელიტური ანტენების დაყადაღების თაობაზე მიღებული გადაწყვეტილებები არის უკანონო შემდეგ გარემოებათა გამო. Სასამართლო სტუდია მაესტროს ქონების დაყადაღების შესახებ მითითებულ გადაწყვეტილებაში, მიღებულ გადაწყვეტილებაში არ არის სათანადო დასაბუთები და ასევე არის წინააღმდეგობრივი განმარტებები. თქვენს ყურადღებას გავამახვილებთ იმაზე, რომ სასამართლო ახსენებს რამოდენიმე არგუმენტს, თუმცა არ აფასებს არგუმენტებს და ძირითადი მოტივაცია უბრალოდ დაყრდნობილი არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის იმ მუხლზე, რომელიც სათანადოდ არასახავს დაუშვათ სასამართლო მსჯელობას. Კერძოდ, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 151 მუხლის მესამე ნაწილზე მიუთითებს სასამართლო, რომ მაესტროს ანტენები შესაძლოა დანაშაულის ჩასადენად ყოფილიყო გამოყენებული, თუმცა მნიშვნელოვანი არის ის, რომ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის აღნიშნული მუხლის ნაწილი ნამდვილად არ გულისხმობს დანაშაულის ჩასადენად გამიზნული ქონების დაყადაღებას და ეს უპირველეს ყოვლისა გამოყენებული და მითითებული არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 152 მუხლის მეორე ნაწილში. გარდა ამისა, როდესაც სასამართლო იყენებს ნორმას, ის არის ერთგვარად არაგანჭრეტადი. ამ შემთხვევაში მნიშვნელობა აქვს მინიჭებული იმას, რომ სასამართლო მიიჩნევს თუ არა კორუფციულ ქონებად მაესტროს ქონებას. ამ შემთხვევაში სასამართლოს განჩინებებში არ არის მითითება, კონკრეტული მითითება იმასთან დაკავშირებით, არის თუ არა მაესტროს ქონება კორუფციული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დაყადაღებასთან მიღებული გადაწყვეტილებისათვის. Გარდა ამისა, მაესტროს აღნიშნულ საქმეში არ მიეცა უფლება დაცვის სათანადო წესით განეხორციელებინა საკუთარი უფლებები და ეცვა, რადგანაც ასეთ დროს მას არ ჰქონდა შესაძლებლობა გაცნობოდა საქმის მასალებს. სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად, როდესაც მხარე არ არის, როდესაც ის არ მიიჩნევა მხარედ, ამ შემთხვევაში მას არ აქვს უფლება გაეცნოს საქმის მასალებს. ამ დებულებიდან გამომდინარე, მას არ შეეძლო სადაო გაეხადა ის მტკიცებულებების შინაარსი და აგრეთვე ყურადღება გაემახვილებინა, როდესაც მან გაასაჩივრა აღნიშნული განჩინებები, პირველი ინსტანციის სასამართლო განჩინება გაასაჩივრა, მას არ ჰქონდა შესაძლებლობა აქცენტი გაეკეთებინა მტკიცებულებების სანდოობაზე, იყო თუ არა ეს სათანადო წესით მოპოვებული და იყო თუ არა ფალსიფიცირებული ესა თუ ის მტკიცებულება. გარდა ამისა, სასამართლოს განჩინებები ერთგვარად ქმნის საკუთრების უფლებაში არალეგიტიმურ ჩარევის საფუძვლებს, რადგანაც მნიშვნელოვანი არის ის, რომ ასეთ შემთხვევაში დღეისათვის საკუთრების უფლება შეზღუდული აქვს სტუდია მაესტროს და მას არ აქვს შესაძლებლობა განახორციელოს საკუთარი საქმიანობა. მნიშვნელოვანი არის ის, რომ სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად, როდესაც გამოძიება მიმდინარეობს, გამოძიების კონკრეტული დანაშაულის აქვს თავის გამოძიების ხანდაზმულობის ვადა, ამ შემთხვევაში შესაძლოა სტუდია მაესტროს ქონება დაყადაღებული იქნეს 6-წლიანი ხანდაზმულობის ვადით, რაც მიგვაჩნია, რომ საკუთრების უფლების გაგრძობა დარღვევის საფრთხეს ნამდვილად წარმოშობს. თქვენს ყურადღებას გავამახვილებთ იმაზე, რომ ეს არის ერთიანი გამოძიების ერთიანი ნაწილი, რომელიც დაიწყო 2012 წლის 20 ივნის ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტზე და ამ შემთხვევაში დაყადაღებული არის არამარტო სტუდია მაესტროს ანტენები, არამედ შეპესე გლობალ კონსტალტინგის ანტენები მთლიანობაში. სამწუხარო ფაქტია, რომ მთლიანობაში გავრცელებული ინფორმაციით დაყადაღებულია 68000-ზე მეტი ანტენა და ჩვენ მივიჩნევთ, რომ იმ ფონზე, როდესაც მხარეებს არ აქვთ უფლება დაიცვან სათანადო საკუთარი. შეგახსენებთ, ეს არის SIS პრესკონფერენცია, თემა კი არის ტელეკომპანია მაესტროს სატელიტური ანტენების დაყადაღება, ბრიფინგი ამ წუთებში მიმდინარეობს.